Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით. ყველას ვაგზელებ ჩვენ ბიბლიური იუბილეის სიტყვების გამარტებას და დღეს ჩვენ განვიხილავთ ესე ძალიან ცნობილ ბიბლიურ სახელს, რომელიც არის დავით. დავით შემოკარგებო ძალიან ცნობილი სახელია, როგორც ქართულ კულტურაში, ასევე იუდაიზმის და ასე მე მგონი მთელ მსოფლიოში ეს სახელი ძალიან მოდებული და ძალიან ცნობილია. Უკვალოდ სახელი დავიდი ითარგმნება საყვარელი მეგობარი. Საინტერესო ისაც, რომ შემოკარგებო ბიბლიაში ჩვენ არსად არ გვხვდება სამუელის წიგნებამდე ეს სახელი, რომ ვინმეს ერქმეოდა ისრაელში. მხოლოდ სამუელის წიგში ჩვენ ხედავთ სახელს დავითს. მაგრამ მისი სახელის ცვლილი ფორმა გვხვდება მსაჯულთა წიგში და ეს სახელის ცვლილი ფორმა არის დოდი. Dodi, ce mă cargem, este să niște figuri sa oare lui Megobars. Da, beului expert pe de arabine, bitulian, n-am dus lui Sahili, David este si cu Dodi, holo David este mi si clino biti Sahili, holo nu m-ați șeițul ala forma, da, m-ați David Uțoges, semnul și m-ați cu Dodi. Nu, es RST, es iar omul s-a țapt să se bobi supreba, da, mi-a luat la prițina în veche. Magram, სახელი დავიდი შედგება ძალიან მნიშვნელოვანი ასოებისაგან, რომელიც ჩვენ დავიდზე გადმოგვცემს ძალიან საინტერესო ინფორმაციას. ეს ასოები არის დალეთ, ვაფ, ვაფ და დალეთ. იუდაიზმში შემოკარგებო ასოებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თითოეული, როდესაც სახელზე მიდის ლაპარაკი, სახელებში ასოებს კიდევ სხვა უფრო ღრმადატვირთვა აქვს. მაგალითად, სახელი პირველი სახელის პირველი ასო ყოველთვის განსხვავებს ადამიანის სულიერებას, მის სულიერ მისაფებას ღმერთთან და ღმერთთან ურთიერთობებს. მეორე ასო განსაზღვრავს მის ემოციას, ხასიათს. ხოლო მესამე ასო და დანარჩენი ასოები განსაზღვრავს მის მატერიალურ ყოველდღიურობას, მატერიალურ ცხოვრებაში, როგორ ცხოვრობს ის და როგორ იყენებს ამას ყველაფერს. მაშასა და მე დავიდი შემოკარგებო ეს შედგება ამ ასოებისაგან. პირველი განსაზღვრავს მის სულიერებას, მეორე ასო განსაზღვრავს მის ემოციას და ხასიათს, მის ხოლო მესამე ასო და დანარჩენი ასოები განსაზღვრავს მის ოპაქცევას მატერიალურ სამყაროში. გარდა ამისა, ასო დალეთ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ასო დალეთ სიმბოლიზირებს შემოკარგებო ენერგიას, ენერგიულობას. ეს ასო ვერ იტანს გაჩერებას. Და თუ ჩვენ სწორად გავიხსენებთ დავითის ბიოგრაფიას, ჩვენ დავინახავთ, რომ დავითმა შესწოდა ურია ხეთელის ცოლთან, როდესაც ის გაჩერებული იყო, ანუ უმოძრავებაში იყო. ეს კონცეფცია ჩემოკარგებულ იუდაიზმში ჩამოყალიბდა, ზოგიერთმა შეგვიძლია მიიღოთ როგორც ჭეშმარიტება, ზოგიერთმა შეიძლება არც მიიღოთ. Ну, ეს თქვენი საქმე, მე უბრალოდ გიყვებთ იმას, რასაც იუდაიზმი ასწავლის. იუდაიზმი ასწავლის, რომ ამ სახელების ამასოთი, ვისაც ეწყება სახელები, ანუ დალეთიდან ის იწყება, მათთვის დაღუმწველია გაჩერება. ისინი ყოველთვის უნდა იყვნენ მოძრაობაში და ენერგიულ მოქმედებაში. მაშასე ჩვენ ვკითხოთ, სახელი დავითი ნიშნავს საყვარელ მეგობარს. Და მე მახსენდება იესო ქრისტეს სიტყვა, რომელსაც ის უწოდებს თავის მოციქულებს. და ეუბნება, ამიერიდან თქვენ აღარ გიწოდებთ მონებს, არამედ გიწოდებთ მეგობრებს. და ივრითულ ტექსტში წერია ზუსტად დოდი. და დოდი არის ესეთი ძალიან საინტერესო სიმღერა, ებრაულ ტრადიციაში საშაბათო სიმღერა, რომელსაც ჰქვია ლეხა დოდი, ანუ ითარგმნება გამოდი ძვირფასო მეგობარო. ესე ითარგმნება ბუკვაულად. მაშასე ჩვენ დღეს განვიხილეთ სახელი დავითის და მისი მნიშვნელობა. იმედია მოგეწონათ, გაგრძელება იქნება, ისავრეთ იმით.